საქართველოს პრეზიდენტის არჩევნებს, რომელიც 2018 წლის ოქტომბრის თვეში ტარდება კანონმდებლობით, მისი ბიუჯეტი არჩევნებისთვის გამოყოფილი გახლავთ დაახლოებით 99 მილიონი ლარი, რომელიც 9 სხვადასხვა მიმართულებებით არის განსაზღვრული, მათ შორის ეს არის როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის საუბნო კომისიების ანაზღაურება, ამავდროულად ის არის პოლიტიკური პარტიების წარმომადგენელთა დაფინანსების ხარჯები, საეთერო სატელევიზიო რეკლამის ხარჯები, არის სხვადასხვა საქონელი და მომსახურება, სასწავლო სატრენინგო ხარჯები და ყველაფერი ეს ცხადია უკავშირდება პირდაპირ არჩევნებს. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მომზადება დიდი ხანია დაწყებული გვაქვს, უკვე ძალიან ბევრი უნარებისა და შესაძლებლობების განვითარების ტრენინგები ჩაუტარეთ საოლქო საარჩევნო კომისიებს, პოტენციურ იურისტების ტრენინგები მიმდინარეობს, ამავდროულად ჩვენ ძალიან ბევრ საგანმანათლებლო პროექტს ვაკეთებთ ახალგაზრდებისთვის და ვფიქრობთ, რომ ამ არჩევნებს უფრო მეტად მომზადებულები შევხვდებით, ვიდრე აქამდე.